მოგესალმებით პატივცემულო მეხუთე კლასელებო, მასწავლებლებო და მშობლებო. ჩვენ განვაგრძობთ ჩვენი მათემატიკის გაკვეთილების გადაღებას, ჩაწერას და თქვენთვის დადებას ჩვენს გვერდებზე. ჩვენი გაკვეთილების ნახვა თქვენ შეგიძლიათ როგორც Facebook-ზე და თქვენ ნახავთ ეკრანზე შესაბამის მისამართებს და გვერდების სახელებს და YouTube არხზე. მაშასე ჩვენ ვიხილავთ მეხუთე კლასის სახელმძღვანელოს, ეს არის პირველი ნაწილი, ავტორთა კოლექტივი გურამ, გოგიშვილი, თეიმურაზ, ვეფხვაძე, მებონია და ლამარა ქურჩიშვილი. პირველი ნაწილი, პირველი თავი, მეორე პარაგრაფი, მილიონზე მეტი რიცხვები. ანუ დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო თემა. მილიონზე მეტი რიცხვები, ანუ ჩვენ გავედით უკვე დიდი რიცხვების ასპარეზზე. მალე მე-6, მე-7 და მე-8 კლასში ჩვენ უკვე გვექნება წარმოდგენა ძალიან პატარა რიცხვებზე. ანუ თქვენ ხართ ჯერ პატარები და ვსაუბრობ ძალიან დიდ რიცხვებზე, მერე გაიზრდებით და ჩვენ გადავდივართ უკვე მიკროსამყაროში. მიკროსამყაროში, სადაც ძალიან პატარა რიცხვებია. მაგრამ ის ცოდნა, რომელიც ჩვენ გვაქვს დღესდღეობით მათემატიკაში, გვაძლევს საშუალებას, რომ სულ ზევით მაღლა და მაღლა ავიდეთ ვარსკვლავებისკენ და დავითვალოთ მათი რაოდენობა. მაშასე მილიონზე მეტი რიცხვები, მილიონი საკმაოდ დიდი რიცხვია და ჩვენ ჩვეულებრივ საუბარში ყოველთვის ვიძახით, რომ ოხ, დღეს მილიონი საქმე მაქვს, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი საქმე მაქვს, ან დაუშვათ მობილურზე ვიღაცა გირეკავთ, ну арцყდება ზარები ხო და თქვენ უკვე აი ეს დაღლილი სახით იტყვით, რომ ო დღეს მილიონი ზარი შემოვიდა ჩემს მობილურზე. ანუ რეალურად რა თქმა უნდა მილიონი ზარი არ დარეკილა, მაგრამ ბევრი ზარი იყო. ანუ მილიონი ყოველთვის ასოცირდება რაღაც პროცესების, საგნების ან მოვლენების დიდ რაოდენობასთან და რეალურად მილიონი არის რა თქმა უნდა დიდი რიცხვი და ჩვენ მილიონსაც გავცდებით, ვისაუბრებთ უფრო დიდ რიცხვებზე, ტრილიონებზე და ასე შემდეგ და ძალიან საინტერესო რიცხვზე ვისაუბრებთ, რომელსაც ქვია Google. ოღონდ არა ის საძიებო სისტემა, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ყოველდღიურად, როდესაც რაღაცას ვეძებთ ინტერნეტში, მაგრამ მასთან კავშირში მყოფი რიცხვია სახელიდან გამომდინარე. მაშასე თქვენი თეორეული ნაწილი, ეს არის მე-13 გვერდი. აქ წერია, რომ ერთ-ერთ ცნობარში ვკითხულობთ, ამერიკის შეერთებული შტატები მცხოვრებთა ოდენობის მიხედვით მსოფლიოში მესამე ქვეყანაა ჩინეთისა და ინდოეთის შემდეგ. ჩინეთის მცხოვრებთა რიცხვი 1,400,000,000-ია. დედამიწაზე 2017 წლისთვის 7,300,000,000-ზე მეტი მცხოვრები იყო. საქართველოში კი 2017 წლისთვის მიახლოებით 4,000,000 მცხოვრები იყო. ვკითხულობთ, 304,190. ანუ დიდი რიცხვის ჩაწერაზეა ეხლა საუბარი. მოდით ავიღოთ ჩვენი. მე მაქვს გამზადებული თქვენთვის ცხრილი, ანუ ეს არის მეორე პარაგრაფი. ანუ ჩვენ გვაქვს კლასები და თანრიგები, ჩვენ გვაქვს მილიონების კლასი, ათასეულების კლასი, ერთეულების კლასი. შემდეგ ჩვენ გვაქვს აქ თანრიგები. ასი მილიონი, ათი მილიონი, მილიონი, ასი ათასეული, ათი ათასეული, ათასეული. შემდეგ ჩვენ გვაქვს ერთეულების კლასი, ასეული, ათეული და ერთეული. აქაც მილიონების კლასზეა საუბარი. და მოდით რაღაც კონკრეტულ რიცხვებზე ვისაუბროთ ამ შემთხვევაში. ანუ ჩვენ გვაქვს რიცხვი 304,190. როგორ ჩავწეროთ ეს რიცხვი? ნახეთ, 304,190, 1000 და მეტი არაფერი. ანუ 741, 885, არაფერი არ არის. უბრალოდ არის 304,190, 1000. ანუ 304 მილიონი, ეს იწერება ძალიან ლამაზად ჩვენს ცხრილში, 304,190,000.
ანუ ნიშნავს ეს რას? ეს ნიშნავს რომ ჩვენ გვაქვს 300 მილიონი, ანუ მილიონების ასეულები 300-ია. არც ერთი არა გვაქვს ჩვენ ათეული მილიონების კლასში, გვაქვს მილიონების ერთეულები და ეს არის 4. ათასეულების რაოდენობა ჩვენ გვაქვს 1 ცალი, ანუ 100,000, 100,000-ეულების რაოდენობა, 10,000-ეულების რაოდენობა არის 9 ცალი, ანუ 90,000 გვაქვს. 10,000-ეულების ერთეულები ჩვენ გვაქვს 0 ცალი. 0 ცალი გვაქვს 10,000-ეულების ერთეულებში. შემდეგ ერთეულების კლასში ჩვენ არაფერი არ გვაქვს, ამიტომაც როდესაც ჩვენ არაფერი არ გვაქვს კონკრეტული კლასის ან კონკრეტული თანრიგის ადგილას ჩვენ წერთ ნულებს, რადგან ჩვენი სისტემა, ათობითი სისტემა, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, არის პოზიციური სისტემა და ყველა ადგილზე მყოფ ციფრს რიცხვში აქვს თავისი მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია მოკლედ ჩავწეროთ ეს რიცხვი, რომელიც დაიწერება ასე: 304 მილიონ 190,000. და ეს იქნება გასაგები, რომ ნიშნავს აი ამ ფორმით ჩაწერილ რიცხვს. საერთოდ დიდ რიცხვებთან არის დაკავშირებული ძალიან საინტერესო ფაქტები, რომლის შესახებ ჩვენ ახლა ვისაუბრებთ. აი ერთ-ერთი ფაქტი არის მოყვანილი თქვენს სახელმძღვანელოში: დედამიწიდან მზემდე მანძილი მიახლოებით 150 მილიონი კილომეტრია. ამ რიცხვის თანრიგების მიხედვით ჩაწერისას მიიღება ათობითი ჩანაწერი 150 მილიონი, ანუ 150 და 6 ნული. მილიონების კლასი მარჯვნიდან მეშვიდე მილიონის თანრიგებიდან იწყება. მილიონი 1000-ჯერ 1000-ია, ანუ 1000-ჯერ 1000 არის მილიონი. მოდით ესეც ძალიან კარგი ინფორმაცია და ჩავიწეროთ. ესე იგი მილიონი იწერება 6 ნულით და ეს არის 1000-ჯერ 1000. შემდეგი, რაც პრინციპში ჩანს, აი ამ ჩვენი ცხრილიდან, ხო? 1000-ჯერ 1000, ანუ 1000-ეულების კლასი, შემდეგი კლასის პირველი თანრიგი უკვე მილიონია, ხო? ანუ 1000-ეული, ერთეულები, ათეულები, 1000-ეულები და შემდეგ უკვე გადავდივართ შემდეგ კლასში და შემდეგი კლასი იმით განსხვავდება, რომ არის 1000-ჯერ უფრო მეტი, ხო? ანუ 1000-ჯერ 1000 გვაძლევს ჩვენ 1 მილიონს. შემდეგ ჩვენ გადავდივართ უფრო დიდ რიცხვებზე, უფრო დიდი რიცხვი და ჩვენ გვჭირდება ახალი სიტყვა, ლამაზი მილიარდი, ხო? მილიარდერებზე საუბარი ხშირად გვესმის ჩვენ. მილიარდერები ესენი არიან ძალიან მდიდარი ადამიანები და არსებობს ეგრეთ წოდებული ფორბსის სია, ანუ დედამიწაზე მცხოვრები უმდიდრესი ადამიანების სია, ფორბსის სია, რომელშიც ყოველწლიურად შედიან აი ეს უმდიდრესი ადამიანები და იკავებენ სხვადასხვა პოზიციას. ლიდერობს მუდმივად ბილ გეიტსი, Microsoft-ის შემქმნელი, ცუკერბერგი, AliExpress-ის შემქმნელი და სხვათა შორის საქართველოში მოღვაწე ჩვენი ბიზნესმენი ბიძინა ივანიშვილიც იკავებს გარკვეულ სტრიქონს Forbes-ის სიაში, ანუ მილიარდერების სიაში. და რა არის მილიარდი? მილიარდი ეს არის რიცხვი, რომლის ჩაწერა ჩვენ შეგვიძლია 1-ისა და 9 ნულის მეშვეობით. აი ეს არის მილიარდი: 1-იანი და 9 ნული. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში მივიღეთ რა? ჩვენ მივიღეთ ძალიან ლამაზი ესეთი თანმიმდევრობა: მილიარდი, 10 მილიარდი, ანუ 1-იანი და 10 ნული და 1-იანი და 11 ნული, ეს უკვე იქნება 100 მილიარდი. ანუ შემდეგი კლასი ჩვენ აქეთ რომ გადმოვიდეთ, ხო? ჩვენ შეგვიძლია უკვე ახალი ცხრილი შევადგინოთ, ანუ ჩვენ შეგვიძლია ეს ცხრილი გავაგრძელოთ და აქ უკვე დაიწერება, რომ ეს არის მილიარდების კლასი, მილიარდების კლასი. მილიარდების კლასი და ჩვენ გვაქვს 100 მილიარდი, ხო? 100 მილიარდები, 10 მილიარდი,
და მილიარდი, ხო? მილიარდი. ეს და აი ეს. აი აქ უკვე მილიარდები გვაქვს. შესაბამისად ეს ციფრები, რომელიც ჩვენ გვქონდა მაგალითად მოყვანილი, ჩვენ ამ ეტაპზე აღარ გვინდა და შეგვიძლია წავშალოთ და აქ არის მოყვანილი კიდევ ერთი მაგალითი, რიცხობრივი, რომელიც ჩვენ დაგჭირდება. არის მოყვანილი ესეთი მილიარდი, 10 მილიარდი და 100 მილიარდი მილიარდების კლასის თანრიგებს ქმნის. მაგალითად არის მოყვანილი აი ესეთი რიცხვი. 182 მილიონი, 182 მილიარდი, 182 მილიარდ 906 მილიონ. Ну всё. 182 მილიარდი 906 მილიონი, ესე იგი ყველა დანარჩენ აი ამ ჩვენს ბუდეში, ანუ უჯრედში, ხო? გვექნება 0. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს 182 მილიარდ 906 მილიონი. ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ ყველა რიცხვის ჩანაწერში ცხადია, ჩვენ შეგვიძლია ამოვიკითხოთ შესაბამისი თანრიგები, შესაბამისი კლასები და ჩავწეროთ მოკლე ან გაშლილი ფორმით. შემდეგ თქვენ გაქვთ მოყვანილი რამოდენიმე მაგალითი რიცხვების ჩაწერის და მერე ხდება ამ რიცხვების სხვადასხვა ფორმით წარმოდგენა, ან მოკლე ან გაშლილი ფორმით, რომლის შესახებაც არის საუბარი. მაგრამ მე მინდა, სანამ ჩვენ გადავალთ ამოცანების ამოხსნაზე, თქვენ მოგახსენოთ რამოდენიმე ფაქტი რიცხვების შესახებ, რაც იქნება ძალიან საინტერესო თქვენთვის. მე რამოდენიმე ფაქტი მოამზადე თქვენთვის. Ну, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ისევ სიმდიდრეზე და მდიდარ ადამიანებზე რომ ვისაუბროთ. როგორ გამოიყურება 10000 დოლარი? 10000 დოლარი, აი ეს არის აი ესეთი შეკვრა ფულის. შემდეგი თქვენ ამას დაინახავთ თქვენს ეკრანზე. შემდეგი პოზიცია ჩვენ გვაქვს, როგორ გამოიყურება მილიონი დოლარი? აი ესეთი დიდი შეკვრა, მილიონი დოლარი. ანუ მილიონერებს, რომლებსაც აქვთ 5, 6, 10, 15 მილიონი აქვთ, შესაბამისად აი ესეთი შეკვრების შესაბამისი რაოდენობა. შემდეგი არის, როგორ გამოიყურება 100 მილიონი, აი 100 მილიონი უკვე რომ დაასაწყობო, დაგჭირდება, ეს არის ადამიანი, რომ დაასაწყობო შესაბამისად აქვს ძალიან ცოტა სერიოზული მასშტაბი. მილიარდი დოლარი, ეს უკვე მთელი ოთახი დაგჭირდება ფულის. თქვენ ხედავთ, როგორ გამოიყურება მილიარდი დოლარი 10000 დოლართან და მილიონ დოლართან შედარებით და ბოლო სლაიდი არის ტრილიონი დოლარი. აქ არის დახატული სატვირთო მანქანა და სატვირთო მანქანა არის პატარა, როგორც ასანთი სკოლოფი იმ დიდ შეკვრასთან შედარებით ფულის, რომელიც წარმოადგენს აი ამ ტრილიონ დოლარს. ასე რომ მილიარდერებსაც აქვთ პრობლემა, სად შეინახონ ამ რაოდენობით ფული. კიდევ ერთხელ ვისაუბროთ აი ამ რიცხვებზე, დიდ რიცხვებზე. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ იმისათვის, რომ თქვენ დაითვალოთ მილიარდამდე, აი ხო არის ესეთი, აი დაწვევი თუ ვერ იძინებ, დაიწყებ დათვლას, ხო, რაღაც 1 2 3 4 5 რაღაც 25 65 80 მე უკვე გეძინებ, ხო? აი დაუშვათ, თქვენ მოგინდათ რომ დაითვალოთ მილიარდამდე, რომ დაითვალო მილიარდამდე, ეს არის საინტერესო ფაქტები დიდი რიცხვების შესახებ. დაბადებიდან, აი როგორც კი დაიბადა ადამიანი, რომ დაიწყოს დათვლა, ეს ხო არ რეალურია, ხო? მაშინ უნდა ითვალოს 32 წლის განმავლობაში გაუჩერებლივ. 32 წლის განმავლობაში უნდა დაითვალოს 1 2 3 4 და მე რაღაც 100 მილიონი, 1 100 მილიონი, 2 32 წელი დასჭირდება. სხვათა შორის 29 ნოემბერს 2728 წლის, ხო? ჩვენი წელთა რიცხვის მილიარდი დღე გავა. ანუ კალენდარზე 2020 წელია, ხო? 2728 წლის 29 ნოემბერს ჩვენი წელთ აღრიცხვიდან გავა მილიარდი დღე. რაც შეეხება 100 მილიარდს. 100 მილიარდი ადამიანი
ცხოვრობდა დედამიწაზე მთელი მისი არსებობის ისტორიის განმავლობაში. ესეც არის, რა თქმა უნდა, ძალიან პირობითი დათვლა. არავინ არ იცის, რამდენი ადამიანი ცხოვრობდა რაღაც 20 მილიონი წლის წინ, მაგრამ საშუალოდ არსებული დინამიკიდან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაც დედამიწა არსებობს, მასზე უცხოვრია 100 მილიარდ ადამიანს. რა თქმა უნდა, ადამიანები იბადებიან და მერე კვდებიან, აი ჯამში 100 მილიარდი ადამიანი ყოფილა მოსული და წასული ამ პლანეტაზე და ამ პლანეტიდან. 100 მილიარდი ჰამბურგერი გაყიდა მაკდონალდსმა 50 წლის განმავლობაში. ადამიანის ტვინში არსებობს 100 მილიარდი ნეირონი. მაგრამ ადამიანის ბრმა ნაწლავში აგრეთვე ცხოვრობს 100 მილიარდი მიკროორგანიზმი. ეხლა რაც შეეხება ტრილიონს. ტრილიონი ეს არის შემდეგი დიდი რიცხვი. ეს არის ჩვენ ტრილიონზე უკვე ვისაუბრეთ, ხო? ტრილიონზე ჩვენ ჯერ არ ვისაუბრია. ტრილიონი ეს არის 1-ანი 12-ით. კვადრილიონი არის 1-ანი 15-ით. კვინტილიონი არის 1-ანი 18-ით. რაც შეეხება ტრილიონს, იმისათვის რომ დაითვალოთ ტრილიონამდე რომ დაითვალოთ, მაშინ დაბადებიდან უნდა ითვალოთ ისე, რომ ერთ წამში ერთ რიცხვს დაითვლით, თქვენ დაგჭირდებათ 32000 წელი. დაახლოებით 1 ტრილიონი თევზია დედამიწაზე. ანდრომედის გალაქტიკაში დაფიქსირებულია საშუალო ტრილიონი ვარსკვლავი. დაფიქსირებულია, კი არა, შეიძლება არსებობდეს. ადამიანი შედგება 10 ტრილიონი უჯრედისგან. კიდევ რამოდენიმე ფაქტი. რაც დედამიწა არსებობს და რაც დედამიწაზე ბეჭდავენ წიგნებს, სულ არის გამოყენებული საშუალოდ 100 ტრილიონი ასო. რაც შეეხება კვადრილიონს, ეს არის 15 ნულით, 1-ანი 15 ნულით და კვადრილიონში, აი რამე თუ არსებობს, ხო? ალბათ არსებობს ესეთი მეცნიერი, რომელსაც ჰქვია ედვარდ უილსონი, მან ჰიპოთეზის ვარაუდის დონეზე თქვა, რომ დედამიწაზე არსებობს 10 კვადრილიონი ჭიანჭველა. რაც შეეხება კვინტილიონს, ეს არის 1-ანი 18 ნულით. მაშინ შეიძლება ითქვას, რომ რუბიკის კუბიკის, ხო, კუბიკ რუბიკ, რუბიკის კუბიკის აწყობისას შესაძლებელია მიიღოთ 53 კვინტილიონი სხვადასხვა ვარიაცია. სხვადასხვა ვერსია აწყობისას რუბიკის კუბიკის კლასიკური ვერსიისა. დედამიწის გარშემო ყოფი არსებული ატმოსფეროს მთლიანი მასა შეესაბამება დაახლოებით უდრის 5 კვინტილიონ კილოგრამს. არსებობს კიდე დიდი რიცხვი სეპტილიონი, ეს არის 1-ანი 24 ნულით. დედამიწა იწონის 6 სეპტილიონი კილოგრამი. კილოგრამს იწონის. და არის რიცხვი 1-ანი 100 ნულით, წარმოიდგინეთ, რომ 1-ანი 100 ნულით, რომელსაც ქვია ესე იგი, წარმოიდგინეთ აი ესეთი სიტუაცია. გვაქვს 1-იანი, ანუ 10-იანი და მე 10-იანს მოყვება 1 2 3 1 2 3 1 2 3 და ასე შემდეგ, რომ ჯამში ჩვენ გქონდეს 100 ნული. 100 ცალი. ცალი ნული. ამ შემთხვევაში, მინდა გითხრათ, რომ ამ რიცხვს ქვია Google
და არ შეგვეშალოს Google-ში, საძიებო სისტემაში. არ შეგვეშალოს, ეს რიცხვი მოიგონა. ანუ სახელი ამ რიცხვს მოუგონა 1938 წელს ბრიტანელმა მათემატიკოსმა კეზნერმა, როდესაც სეირნობდა პარკში თავის ძმისშვილებთან ერთად. და მიანიჭა ამ რიცხვს ესეთი სახელი Google. ზოგი ეძახის ამ რიცხვს Googleplex. და როდესაც დაარეგისტრირეს კომპანია, რომელიც დღეს არის დაკავებული ამ საძიებო მანქანების მუშაობით, ანუ Google, ჩვენ ტრადიციული საძიებო სისტემა, Google-ს რეგისტრაციისას უთხრეს უარი და ეს სახელი Google არ მიანიჭეს, რადგან ეს სახელი უკვე იყო დაკავებული. მაშინ ოდნავ შეცვალეს, მაგრამ იკითხება ანალოგიურად. იკითხება ანალოგიურად, მაგრამ პროფესიულ წრეებში, როდესაც საუბრობენ ამ საძიებო სისტემაზე, ხო? მაინც მას აღნიშნავენ 1x100. ეს ნიშნავს ხარისხს x exponenta, ანუ 1-იანი და 100 ცალი 0. მოკლედ ეს იყო მოკლე ექსკურსი დიდი რიცხვების პლანეტაზე, ასე ვთქვა, დიდი რიცხვების სამყაროში, მაგრამ ნებისმიერ რიცხვს შეიძლება მივანიჭოთ კონკრეტული სახელი. რაც გინდათ, ის უწოდოთ ნებისმიერ რიცხვს, ხო? ანუ დასასრული ამას არ აქვს. ამ შემთხვევაში დგება საკითხი, რისთვის იყენებ ამ რიცხვს? რაღაცაში ხო უნდა გამოიყენო, აი ამ უსასრულო რიცხვებს რაც შეეხება, ხო? ჩვენ არც მათემატიკურ ოპერაციას გაშლილი ფორმით არ ვატარებთ მათზე, არც ყოველდღიურობაში არ გვჭირდება. მაგრამ ჩვენ ალბათ ბევრს ჰქონდათ თქვენს მშობლებს, მასწავლებლებს, როდესაც პატარები იყვნენ, ხო? ესეთი კითხვა უჩნდებოდა. აი რომელია ყველაზე დიდი რიცხვი? ფორმალურად ყველაზე დიდი რიცხვი არ არსებობს. იმიტომ რომ იმ დიდ რიცხვს რომ მიუმატებ ერთიანს, მივიღებთ შემდეგ რიცხვს. იმ შემდეგ რიცხვს კიდე უმატებთ ერთიანს, კიდე მივიღებთ შემდეგ რიცხვს, ხო? და სიტუაცია გავს, აი დაუშვათ სასტუმროს, ხო? ან მრავალსართულიან კორპუსს. დაუშვათ, თქვენ გაქვთ 16 სართულიანი კორპუსი, მე 17-ს ააშენებთ, უკვე იქნება 17 სართულიანი კორპუსი. კიდე ერთ კორპუსს სართულს ააშენებთ, იქნება 18 სართულიანი და ასე შემდეგ უსასრულობამდე. მოკლედ, რიცხვების სამყარო არის უსასრულო, უბრალოდ ძალიან დიდ რიცხვებსაც კი აქვთ თავიანთი სახელი, სახელები. ამ სახელებს იგონებენ და ანიჭებენ დიდ რიცხვებს კონკრეტულ სახელს, მაგრამ პრინციპში ჩვენი მათემატიკური ოპერაციების დროს და ცხოვრებაში, ნუ მაქსიმუმ მილიარდზე თუ ავედით, ხო? მილიარდზე თუ ავედით. თუმცა შესაძლებელია ჩვენ გადავიდეთ ტრილიონებში, კვადრილიონებში და კვინტილიონებში და მანდ გავჩერდეთ, იმიტომ რომ დასასრული ამ ისტორიას არ აქვს. მაგრამ ჩვენს გაკვეთილს ექნება დასასრული, როდესაც ჩვენ განვიხილავთ უკვე ყველა ამოცანას, რასაც ჩვენ გავაკეთებთ უკვე შემდეგ ვიდეოში. ჩვენ ვიდეოებში ჩვენ განვიხილავთ საკლასო დავალებებს და მერე გადავალთ უკვე საშინაო დავალებებში. ეს იყო ჩვენი პარაგრაფის თეორიული ნაწილი. მე თქვენ დროებით გებშვიდობებით.